დილამშვიდობისა, მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. გუშინ და ლაივთან დაკავშირებით შემოვიდა კორექტურა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ კორექტურა შემოვიდა და კორექტურების ყოველთვის მოხარული ვარ. ხო და წავიკითხოთ ახლა რა კორექტურა შემოვიდა ბატონ გაბრიელ დაღელაშვილისგან. კარგია, რომ ჯორჯაძეზე საუბრობ, თუმც ბევრ უზუსტობას ამბობ. ჯორჯაძე ახსენებს ნიკოლოს, რომელიც იმ დროს, როცა მასთან მივიდა, დანიელთან ერთად სინოდის წევრი არ იყო. ესე იგი, მისულან მასთან დანიელი და ნიკოლოსი. მერე მოგვიანებით აირჩიეს სინოდის წევრად და დღემდე წევრია. ესე იგი, ნიკოლოზი, სავარაუდოდ, აქ არ იყო საუბარი ნიკოლოს მაქარაშვილზე, აქ იყო ნიკოლოს ფაჩუაშვილზე საუბარი, მეგობრებო, როგორც ჩანს. ხვდებით? გასაგებია, მე ესე გამოვიტანე დასკვნამ. საბურთაოდ, რატო ყავთ აგდებული ეს ნიკოლოს ფაჩუაშვილი, არ ვიცი. არის კიდე სხვა ნიკოლოს, მეუფე ნიკოლოზი, რომელიც საბურთაოდ ყავთ აგდებული. მე ესე გავიგე, რომ საბურთაოდ ვინც ყავთ აგდებული, იმ ნიკოლოზე არის საუბარი. მაგრამ როგორც ჩანს, აქ არის დანიელზე და ნიკოლოზე საუბარი, რომელიც შემდეგ გახდა სინოდის წევრი. ესე იგი, ფაჩუაშვილი ნიკოლოზი, რომელიც ერკვევა ამ საკითხებში და სხვადასხვა ფაჩუაშვილი ნიკოლოზს მე მივწერე თავის ვიდეოებზე, YouTube გვერდზე, სადაც თავის YouTube ვიდეოებს ტვირთავს ხოლმე. სწორედ აი ამ სიტყვებთან დაკავშირებით, რას ნიშნავს ჯვარი. ნიკოლოზ რას აკეთე? მაშინ ჩუმად მოძებნე დედი კოს, რომ არ შემიშალო, ხო? თუმცა ამაზე მიპასუხა მან მხოლოდ საინტერესოა და შემდეგ თუ არ ვწდები, საერთოდ დამაიგნორა. ეხლა რაც შეეხება, გავაგრძელოთ. დანიელი, მეუფე დანიელი ყოფილა მასთან. როგორც ჩანს, აღიარეს იგი, როგორც ღვთის სიტყვად ამ ორმა ადამიანმა და შემდეგ რა მოხდა, ძალიან კარგად მოვისმინეთ. Ну, როგორც ავარაუდო, აქ მას ნიკოლოს ედო წიგნები, რომლებზეც ამბობდა, რომ აი აქედან ნახევარი შემიძლია ვაღიარო და ნახევარი შემიძლია არ ვაღიარო, რაც მე გავიგე, რომ ნახევარმა სინოდის წევრებმა აღიარეს სიტყვა და ნახევარმა არა. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს გასაგებია, რომ შეიძლება იმ მომენტში შემეშალა, მაგრამ მე როცა მოусმინე, მე თვითონაც მივხვდი ჩემს შეცდომას, რაზე იყო აცდომა, მაგრამ აცდენა, მაგრამ მე რა გამიკვირდა ყველაზე მეტად, იცით, მეგობრებო, არც ერთმა ჩემ ამ სმენელმა ეს არ შემისწორა. ანუ ესე იგი, თქვენ მე ბრმად მენდობით, თუ გკიდიათ მე რომ რაღაცა შეცდომას ვაკეთებ რა, აი ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, იმიტომ რომ ნებისმიერმა, რომელმაც მოისმინეთ გუშინ ის ლაიფი და გამოიტანეთ სხვადასკვნა, ანუ შესაძლებელია ახლა მე იმ დროს აღელვებული ვიყავი და აი რაღაცა შემთხვევაში სხვანაირად გავიგე, მაგრამ თქვენც ესე გაიგეთ, როგორც მე გავიგე, თუ თქვენ ბრმად მომენდეთ და აღარ გადაამოწმეთ ის, რასაც საუბრობს ბატონი ჯორჯაძე. და მე მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერს, ჩემს მსმენელთაგანს, ნუ მომენდობით ბრმად და აუცილებლად თუ კი თქვენ დაინახავთ, რომ სადღაცა მე შეცდომას უშვებ, შემისწორეთ. არც მეწყინება და არც საყვედურს გეტყვით. გესმით? შემისწორეთ. ანუ რაც შეეხება მოსმენილსა და გაგებაზე, თუ ხედავთ, რომ თქვენ ხედავთ, რომ მე გაგებული მაქვს არასწორად და თქვენ ეს დაინახეთ და გაიგეთ თქვენი ყურით, შეგიძლიათ შემისწოროთ. ამის უფლება გაქვთ თქვენ ნებისმიერთან. ეს არის იგივენაირად, როგორც მე ვამბობ, რომ ხელაა ეს, უნდა ამხილოთ ადამიანი. შესაძლებელია ადამიანი ვერ ხვდებოდეს შეცდომას და უნდა ამხილო იგი. აგენან გამომდინარე, მე დიდ მადლობას გადავუხდი ბატონ გაბრიელს და გავაგრძელებ კითხვას. წევრი და პატრი, ხო, მოიცადე, 12 სინოდის წევრი არ მისულა, არც 6 სინოდის გადაწყვეტილებით და პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მივიდნენ ორი დანიელი სინოდის წევრი. Ну, როგორც თვითონ ამბობს ბატონ ჯორჯაძე, მივიდნენ ისინი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით. ამბობს, თვითონ ამბობს, მე არ გამიგია ეს, მე არ გადავთარგმნი. ხო, მაგრამ ალბათ არ მისულან, ანუ თქვენ როგორ გამოიტანეთ დასკვნა ის, რომ არ მივიდნენ პატრიარქის
როცა კურთხევით, ეგ არ ვიცი, მაგრამ თვითონ ჯორჯაძე ამბობს ამ ვიდეოში. Რომ ისინი მივიდნენ პატრიარქის ლოცვა კურთხევით, ასე უთხრეს და უამბეს ბატონ ჯორჯაძეს, რომ მოვდივართ პატრიარქის ლოცვა კურთხევით, გაღიარებთ, რომ შენთან არის ღვთის სიტყვა და ასე შემდეგ, ხო? ესე თქვა, ხო, ჯორჯაძემ. ბატონმა ჯორჯაძემ. სინოდის გადაწყვეტილებით და პატრიარქის ლოცვა კურთხევით მივიდნენ ორი დანიელი მოიცადე 12 სინოდის წევრი არ მისულა, არც 6 სინოდის გადაწყვეტილები და პატრიარქის ლოცვა კურთხევით მივიდნენ ორნი. ოკეი, კარგი, მაშინ აქ არის 6-დან წერტილი ზის. 12 სინოდის წევრი არ მისულა, არც 6. კარგი. სინოდის გადაწყვეტილებით და პატრიარქის ლოცვა კურთხევით მივიდნენ ორნი, დანიელი სინოდის წევრი და ნიკოლოზ, რომელსაც იმ დროს 1996 წელს თუ არ ვცდები, რაჭა ლეჩხუმი ებარა. მე 11 წევრი და პატრიარქი ელოდებოდნენ, რა პასუხს მიუტანდნენ ესენი ჯორჯაძესგან. დაბრუნებულები. აჰა, გასაგებია, ნუ ესე იგი, დაანარჩ ეს ორი მიაგზავნეს და დაანარჩ 10 წევრი ესწრებოდა, უფრო სწორედ 11 წევრი ესწრებოდა იმ საუბარს, როგორც ჯორჯაძემ თქვა. მე 12 ჩემის ჩათვლითო. ესე იგი, იქ კიდე სხვა წევრებიც იყვნენ გარდა აი ამ ორი საპატრიარქოს მიწვეული წევრებისგან. ხო? გამოდის, რომ ეს 10 წევრი იყო ბატონი ჯორჯაძის წარმომადგენელი. ხო, მისი წევრების წარმომადგენელი. ეხლა 11 წევრი და პატრიარქი ელოდებოდნენ პასუხს. Ну, 11 წევრი ელოდებოდა თან სინოდში პასუხს. საინტერესო ბრძოლა გამართა, ესე იგი 11 წევრი იყო ჯორჯაძისგან, 11 წევრი პატრიარქისგან. საინტერესო. Ну, 11 წევრი ელოდებოდა იმ ორს. ოკეი, ოკეი. ანუ სულ ჯამში გამოდის, რომ 10 წევრი იყო ბატონი ჯორჯაძის მხრიდან და ერთი თვითონ, ესე იგი 11 წევრი იყო ბატონი ჯორჯაძის მხრიდან, რომელიც ამ საუბარს ესწრებოდა და 2 წევრი იყო საპატრიარქოს მხრიდან, რომელიც ესწრებოდა ამ საუბარს, თუმცა 11 ელოდებოდა იქ საპატრიარქოში, რას მიიტანდნენ ეს ორი. დაიძაბა სიტუაცია, ძალიან საინტერესო გახდა. ნახოთ ახლა რა მოხდა. პასუხს მიუტანე ხო? თხოვნაა, ჩემგან ყურადღებით მოусმინო ჯორჯაძის ვიდეოებს და ისე ისაუბრო. შენგან მიცედე. ნაჩვენებ ვიდეოშიც ამბობ ორნი მივიდნენო და არა 12 ან 6. Ну, в принципе, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი მივიდა. ის 12 ხო, ის 11 ხო ელოდებოდა და მისი მათი ინტერესებიც იყო, ხო? ჩემთან ჩემი შეცდომა იყო იმაში, რომ მე წარმოვიდგინე, რომ 11 წევრი მივიდა, მე 12 იყო ჯორჯაძე, რომელიც საუბრობდნენ აქ, იმიტომ რომ ის იახსენა, რომ 12 ვიყავითო სულ. და აქ არ უხსენებია, რომ 10 ჩემიდან იყო. ამიტომ მე წარმოვიდგინე, რომ 12 მივიდნენ და აღარ შემოთვალა უბრალოდ იმათი სახელები. და გასაგებია, ну, აქ იყო რაღაცა შეცდომა ისეთი, რომ ცოტა ძნელად გასაგებია, მაგრამ დავა, ანუ ეს მნიშვნელოვანია, დაკონკრეტება მნიშვნელოვანია, რომ რა მოხდა. შენგან ვიდეოში ამბობ. კი, მე ეგრე ვიცოდი, მე თავიდანვე საერთოდ, რომ ორნი მივიდნენ და ამათი სახელებიც ვიცოდი, ნიკოლოზ ფაჩუაშვილი რო იყო და მეორეც დანიელი, მაგრამ ეხლა ისე მოხდა, რომ საბურთალოდ აიგდესო, რომ თქვა, ნუ ნიკოლოზ ფაჩუაშვილი საბურთალოდ არ აუხდი. საბურთალოდ არ გაუხდიეთ, მე მგონი, პირიქით აქეთ გაგვიხადა საბურთალოდ ნიკოლოზმა. მე როგორც ვიცი, ფაჩუაშვილმა აქ ვიღაცეები რომ ჭორაობთ და ცილს წამებთ კომენტარებით, აკაკი ჯორჯაძეს ეგ თქვენთვის ვია ძალიან ცუდი მომტანი. ჭორების დაყრა, სხვისი ნაჭორავების დაჯერება და თუთი ყუშივით.
კლიკინ კომენტარები და ცილისწამება ეს უმძიმესი ცოდვაა. ბიბლია მაინც აიკითხეთ თქვენ ჯორიკანა ცილისწამებელო თუ თიხუშებო და სულიერო სატანისტები ჯაშუშებო. თქვენ კიდევ გირჩევთ დიდი ყურადღებით მოისმინოთ ჯორჯაძე რას ამბობს და შენს გემოზე ნუ ატარებ და ააკლებ მის ნალაპარაკებს, რის გამოც ვიღაცეების საჭოროა და ცილისწამება საქილიკოდ ხდი ჯორჯაძეს და შენს თავსაც. მე 1999 წლიდან თითქოს ყოველდღე აკაკი ჯორჯაძესთან ვიყავი. ვიდრე გარდაიცვლებოდა მის დაწყებულ საქმეს დღესაც ვაგრძელებ თანამებრძოლებთან ერთად. მიცა ერთი წუთი. ეს წავშალო. აქ მიშლის თქვენი ნაწერები, მეგობრებო, თქვენ ხართ აქ ამოვარდნილი და ესენი აქეთ იქით უნდა ვატარო, რომ ხო, ნუ ბატონი აგრძელებს ჯორჯაძის საქმეს. Ну, წარმატებები თქვენ და საინტერესო ის არის, რომ ნუ ვერ მიხვდით იმას ალბათ, რომ მე თვითონაც შემეშალა, მაგრამ არა უშავს. ხო, ნუ ეხლა ვინც ცილსწამებს და ჯორს აგრძელებს ჯორჯაძეზე, ეგ სხვა საკითხია და იმას თვითონ მოეკითხება და ჯორიკანა თუ თიყუშები არიან თუ არა, მაგას ვებძი მე დღემდე, რომ ჯორიკანა თუ თიყუშები არ იყვნენ, მაგრამ რა ვქნათ, ასი არის ადამიანების მოდელი გამოშვებული და ეგეთი მოდელების გარემოში ვართ. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგებო, თუ კი თქვენ დაინახეთ აი ესეთი საყვედურები, რო არ მივიღო ხოლმე ვიღაცისგან, სხვისგან, შეგიძლიათ ძალიან ჩვეულებრივად შემისწოროთ, რომ აი ეს მე ესე გავიგე და მე მგონი ამას ამბობს და არა იმას, რაც თქვენ გაიგეთ. გასაგებია, ნუ ყოველ შემთხვევაში ბატონმა ჯორჯაძემაც ცოტა გარკვეულად უნდა ესაუბრა ისინი, რასაც საუბრობდა. ეხლა მე თვითონ ბატონ ჯორჯაძესაც შეუსწორებ, იმიტომ რომ გაურკვევლად საუბრობდა ბატონი ჯორჯაძე, რაც მე მას ვუსმინე, რამდენ ვიდეოშიც ვუსმინე. ის მთავარი რაც უნდა ეთქვა არ ამბობდა და ამიტომაც ბატონ ჯორჯაძეს ბევრი არ უსმენდა. იმიტომ რომ იმ მთავარს მალავდა და ფარავდა. აქედან გამომდინარე, ბატონი ჯორჯაძეც არ იყო გულღია ყველას მიმართ. რატომ ეს ახლა მისი გადაწყვეტილება იყო და მისი არჩევანი იყო, მაგრამ მე ვამბობ, რომ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ბატონი ჯორჯაძე საუბრობდა, ყოველთვის ტოვებდა გაურკვეველ რაღაცეებს. გაურკვეველს, იმიტომ რომ სპეციალურად განა ის, რომ ვერ აგვიხსნიდა, ის ძალიან კარგად აგვიხსნიდა, უბრალოდ არ უნდოდა, რომ აეხსნა. ან უკვე მობეზრებული ჰქონდა, რომ ერთი და იგივე როგორ უნდა უხსნა. ყოველ შემთხვევაში მის პირველ ნაწერებს, რაც თავიდან გამოუშვა, უშვებდა, რასაც თავიდან უშვებდა, მას არ ვიცნობ მე და არ წამიკითხავს, მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ მე როდესაც ჯორჯაძის ნაწერები და ეს ვიდეოები მოვისმინე, ძალიან დამაინტერესა, იმიტომ რომ პირდაპირ ერთ-ერთში საუბრობდა. მე რომ ესმოდა ეს საუბრები, ნამდვილად ვიცი, რომ სხვა ვერ გაიგებდა ამას, იმიტომ რომ მე ფარდის უკან მქონდა გახედილი და სხვებს არ ჰქონდათ ფარდის უკან გახედილი. ამიტომ კი რაღაც შემთხვევაში ეუბნებოდა ბატონ ჯორჯაძე, რომ აი აქ ფარდაა ჩამოკიდებული, მაგრამ იმის იქით არ ახედებდა. იმის იქით ახედებდა მარტო მაშინ, თუ გახდებოდა მისი წევრი. ეს ჩემი აზრით მიანიშნებდა იმას, რომ არ ახარ თავისუფალი. არ შენი აზრისგან ხარ თავისუფალი ის, რომ შენ გინდა აუცილებლად შენი წევრი გახადო ვიღაცა და შემდეგ გაუნდობ. არ შეიძლება ეგრე, ხალხო. ქრისტე ყველასთვის საუბრობდა, ყველასთვის. ამიტომ მე როდესაც ჯორჯაძესთან მივედი, მე და ჯორჯაძემ 2 საათი ვისაუბრეთ და ძალიან კარგად გავუგეთ ერთმანეთს. არ უნდა და იქ კიდე ზედმეტი ის დიახ-დიახ, არა-არა. იქ იყო საუბარი, რა საუბარიც იყო, ის გასარკვევი იყო. დანარჩენი დამსწრეები და მომსწრეების იქ ყოფნა არ იყო საჭირო, ეთყობა რა. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგებო, ჯორჯაძის წევრებო და ყველა დანარჩენო სხვა, ვინც ჯორჯაძეს მოუსმენს, შეგიძლიათ არიან ახლა ადამიანები, რომლებიც აუ ეს რა ნელა ლაპარაკოს რაღაც, შეგიძლიათ დრო დააჭგაროთ, უბრალოდ იქ რამდენი YouTube-ზე ბევრი საშუალებაა, რომ დრო გაორმაგოთ კიდევაც რა. ანუ შეგიძლიათ ჩვეულებრივად დაასწრაფოთ ვიდეო, თუ მაინც და მაინც დროის სიმცირე გაქვთ, მაგრამ ძირითადად კონცეფტის გარეშე საუბრობს ბატონი ჯორჯაძე.
და მიუხედავად იმისა, რომ მეც კონცეფტის გარეშე ვსაუბრობ ისე, რომ მაგალითად დღეს სხვა რამეს ვლაპარაკობ და ხვალ სხვა რამეს, მე იმ ერთ რამეში, რასაც ვლაპარაკობ, ვატევ ჩემს სათქმელს, მაგრამ არ ვტოვებ ღიად, გესმით? მაგრამ აი ბატონი ჯორჯაძე ყოველთვის ტოვებდა ღიად. აი ამას მე ვიტყვი, ან ამას, აი ეს ამას ვერ გაიგებენ, ან რაღაცა ისეთ რაღაცას იტყოდა, რომ ადამიანს სურვილი დაეკარგებოდა, რომ მოესმინა მისთვის შემდეგი ვიდეოები. თუ არ იყო ინტერესში და თუ არ ქონდა ფარდის უკან გახედილი და თუ არ იცოდა ამ ადამიანმა, რომ ეს ბატონი ჯორჯაძე მართლაც სიმართლეს საუბრობს. ეხლა რაც შეეხება ფაჩუაშვილს, ნიკოლოზ ფაჩუაშვილთან, მაქვს მე ძალიან უცნაური ურთიერთობა. მოკლედ, ნიკოლოზ ფაჩუაშვილი რატომღაც იმ ადამიანს, რომელიც პირისპირ არ მინახავს, შორიდან გადამემტერა. პირველი ის, რომ გადამემტერა კი არა და გადავიმტერე თუ გადავიმტერეთ, ერთმანეთს არ ვიცი როგორ. პირველი ის, რომ ჯერ შევარდნაძე კი არა და სააკაშვილი აღიარა როგორც დავით აღმაშენებლის რანგში აიყვანა, მარტო იმიტომ, რომ 40 დღე ფაფები ჭამა ამ მუცელა ტიპმა, 40 დღე ფაფები ჭამა და დავით აღმაშენებელთან გააიგივა. გაიგივა ეს ტიპი, მე არ ვიციო ადამიანიო, რომელსაც 40 დღე დავით აღმაშენებლის მერეო ემარხულოსო. რა ემარხულოს? ემარხულოს კი რა, ეფაფულოს უნდა ერქვა, ფაფებით გამოიტენა კუჭი. მერე მეორე, მაგისი ყოფილი ცოლი, რომელიც მიატოვა ორი შვილით და წავიდა ეკლესიაში ვითომ და იქ პატარა გოგოები, გოგოებს დაუწყო ძუძუებს ხელების ფათური. აი ეს მისი ყოფილი ცოლი, რომელიც შემდეგ გახდა ჩემი ვითომ და ფსიქოლოგი, აი ამ ცოლმა გამივრცელა რაღაცა უსაფუძვლო ჭორები. გესმით? აი აქაც უკვე კავშირში ვარ რაღაცნაირად აი ამ კაცთან თითქოს და მიბიძგებს რაღაცა, აი ცხოვრების ერთი ჩემი მონაკვეთი მიბიძგებს, რომ აი ეს ადამიანი გავიცნო საფუძვლიანად. გარდა ამისა, აი ამ ყოფილი ცოლის პარტნიორი, რომელიც არის და მასთან ერთად მუშაობს და რომელსაც ასევე ქვია საპატრიარქოს ფსიქოლოგი, იმის არ იყოს, რომ დავით აღმაშენებლის მერე არავინ გამიგიაო, რომ უემარხულოს 40 დღეო. მე თუ ვიცი, რომ მან 40 დღე იმარხულა და მართლა ისე იმარხულა, როგორც საჭირო იყო და არა ფაფებით გამოივსო კუჭი, რატო ნიკოლოზ ფაჩუაშვილმა არ იცის თავისი ყოფილი ცოლი მასთან ერთად მუშაობს? ხო? საინტერესოა, ხო? აქ უკვე სამი საკითხი დაგროვდა, რაზეც მე კითხვა მიჩნდება. ეს ხალხი სად ცხოვრობს? ყველა თავის სამყაროში ცხოვრობს? ერთმანეთთან კავშირი აღარა? გაწყვეტილი აბსოლუტურად კავშირი? ტიპი არის საპატრიარქოს წარმომადგენელი რა. მაგისი ცოლიც არის საპატრიარქოს წარმომადგენელი როგორც ფსიქოლოგი. ორივე ავრცელებს ჭორებს და ტყუილს. და ამაზე ახლა როგორც ხო შეიძლება ჩემზეც მეც ჭორი და ტყუილი გამევრცელებინა ახლა აი გუშინდელი ვიდეოთი, მაგრამ ამაზე შესწორებას აღარ აკეთებენ. აი როგორც მე დღეს ვააკეთებ შესწორებას და ვაღიარებ, რომ გუშინ მომივიდა მაგალითად შეცდომა, რომ შეცდომით გამიგია თურმე და ვაღიარებ, რომ გამიგია შეცდომით. არც ერთი თავის შეცდომას არ აღიარებს ხმამაღლა და საჯაროდ. არც ნიკოლოზ ფაჩუაშვილი, არც თავისი ცოლი არ აღიარებს საჯაროდ. როგორც საჯაროდ გამივრცელა ჭორები, ისე საჯაროდ უნდა მოიხადოს ბოდიში, მაგრამ არ აკეთებს ამას. რატომ? არ ვიცი, ან პარტავნება, ან ამის უკან ან პარტავნება, ან კიდე შიში, ხდლობა, ხდალობა. თუ რა ვიცი რა. ყოველ შემთხვევაში ადამიანებს შეგვიძლია ერთმანეს მიგუტევოთ, თუ კი ადამიანში დავინახავთ, რომ ის გამოსწორდა. მე მიტევება რას ნიშნავს? ქრისტემ რომ იუდას მიუტევოს, სწორი იქნება? ვიდრე იუდა გამოსწორდებოდეს, ქრისტემ რომ იუდას მიუტევოს, ეს სწორი საქციელი იქნება? აი როცა მიტევებაზე დადგება ხოლმე საქმე და აი შენ უნდა მიუტევო შენს გულში და
შენ სკოლში და ეგ უკვე კარგი არის ღვთისმიერი საქციელი. სად არის ღვთისმიერი საქციელი? როგორ არის ღვთისმიერი საქციელი? ადამიანს მიუტევო თუ შენს წინაშე მას ბოდიში არ მოუხდია. ანუ მოტევება არ უთხოვია. როგორ უნდა მიუტევო ადამიანს? თუ ღვთისმიერი გინდა იყო, მაშინ ღვთისმიერად უნდა მოიქცე. ღმერთი უტევებს იმ ადამიანს, რომელიც მოინანიებს მის წინაშე. ხომ? ასევე არის. ჩემს წინაშე თუ დამნაშავე მოინანია, მე მიუტევებ მას, მაგრამ მანამდე მიტევება არ არსებობს. მანამდე რაც არ უნდა მიუტევო, არ მიეტევება, გესმით? არ მიეტევება, ვერ მიეტევება. იმიტომ რომ ჩემს წინაშე ღმერთი რას ამბობს, იცი, თუ კი ადამიანს აწყენინე, წადი ჯერ საქციელი გამოასწორე მის წინაშე და შემდეგ მოდი ჩემთან, ამბობს ღმერთი. ასე რომ მე თუ ღმერთის ეს სიტყვები წაკითხული მაქვს და მე თუ ვიცი, რომ ღმერთი მიუტევებს ჩემს წინაშე დამნაშავე ადამიანს მხოლოდ მაშინ, თუ კი ეს ადამიანი მოვა ჩემთან და მოტევებას მთხოვს, მაშინ მე ვიქნები ყველაზე უკანასკნელი, თუ ამ ადამიანს არ მიუტევე. მაგრამ მე თუ მანამდე მივუტევი ამ ადამიანს, არ ითვლება ეს. იმიტომ რომ მანამდე ვერ მივუტევები, იმიტომ რომ მოტევება არ უთხოვია ჩემთვის. ხომ მიხვდით, რასაც ვამბობ? ასე რომ ჩემო კარგებო, ერთმა დაწერა, რომ ვერ გისმენ, ვერ გისმენ. ვითომ რაღაც საინტერესო საუბრობა, მაგრამ გადახრები გაქვს მართლმადიდებლობის გარდა და თუ ასეთ კომენტარს წერთ, ისიც მიაწერეთ, ძალიან გთხოვთ, რაში მაგ გადახრები. ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ დანარჩენ შემთხვევაში პროვოკაციულ კომენტარად ჩავთვლი ამას და გადავცემ ადმინისტრატორებს. იცოდეთ რა. და ადმინისტრატორებს რომ გადაეცემათ თქვენი კომენტარი, თქვენ დაგიბლოკავენ ჩემს გვერდს. აქედან გამომდინარე, თქვენ საერთოდ ვეღარ მოусმენთ ჩემს ვიდეოებს. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ერთი შენიცო რა. დიახ, ერთი ჩემიც, თუ შენ არ გინდა ჩემი მოსმენა, მაშინ მე შენ არ უნდა გახარჯებდე ენერგიას. სწორედ იმ კომენტარის წაკითხვაში მე რამდენიმე წამი დავკარგე, ხო? აქედან გამომდინარე, შენ თუ ჩემი მოსმენა არ გსურს და ვერ იგებ, არც იმ კომენტარს დაწერდი, არც მე წავიკითხავდი, არც მე დროს დავკარგავდი, არც ჩემთან გაჩნდებოდა გაუგებრობა და დისკომფორტი, რომ ვერ იგებს ადამიანი მე რას ლაპარაკობ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, აი ამ ბატონმა ეხლა რა ერქვა ამ ბატონს? გაბრიელი, ხო? გაბრიელი ერქვა ამ ბატონს. გაბრიელმა თავიდან ვითომ კარგად დაიწყო კულტურულად, მერე კარგად გამომლანძღა, არა უშავს გამომლანძღოს. გამომლანძღვით მე არაფერი მაკლდება და ვისაც გონია ეხლა რომ პატრიარქის წინაშე მე ვარ დამნაშავე რა. ვისაც ეს გონია და მე უნდა მოვინანიო პატრიარქის წინაშე რა. დარწმუნებული ვიყავით იმაში, რომ პირიქით არის ეგ. და აი პირიქით უნდა მოხდეს და პირიქითაც მოხდება. არც ამ პარტავნებაში ვარ ამას რო ვიძახი და არც გაუგებრობაში და არც გაურკვევლობაში. მე ამას სრულიად მართლმადიდებლური წესით და ქრისტიანული წესით გეუბნებით, რომ პატრიარქი არის ჩემს წინაშე დამნაშავე. მან უნდა მთხოვოს პატიება და არა პირიქით. მიუხედავად იმისა, რომ მალანძღვინა თავი, მიუხედავად იმისა, რომ რა აღარმა თქმენ ამაყროლებინა პირი, სწორედ მაგისთვის უნდა მთხოვოს პატიება, რომ ამ დღეში ჩამაგდო მე. აი მაგისთვის უნდა მთხოვოს. არ მთხოვს ეგ პატიებას, მაგას სასუფეველში კი არა, მაგის სულთლიანად გააქრობენ. გესმით? და მე შემიძლია მე თვითონ გადავწყვიტო, მივუტევებ თუ არ მივუტევებ პატრიარქს. და როგორც უკვე გითხარით, მე არ ვარ უკანასკნელი ნაძირალა და მე მივუტევე პატრიარქს, თუ იგი მოიხდის ჩემს წინაშე ბოდიშს. რამე თუ ის იწოდება ჩემს ერის მამად და ერის მამამ არ იზრუნა თავის შვილზე, როდესაც ის ჩავარდა განსაცდელში. გესმით აქ რა ხდება? ხომ გესმით ეხლა ჩემი კარგად? ეხლა ვინც პატრიარქის ფანატიკოსი ხართ, ადექით და ულოკეთ ერთი ადგილი, ან თუ სიკეთე გინათ მისთვის, უთხარით, რომ ამ გოგომ პირდაპირ მოითხოვა შენგან პატიება. თუ გინდათ, რომ მის სულს დაადგეს საშველი. მხოლოდ შენ წინაშე უნდა მოიხადოს მან პატიება და არა მონანიებაში და სადღაცა იქ აღსარებაში ჩააბაროს. არ ჩააბარებს, არ ჩამაბარებს აღსარებას. არ მოინანიებს შენ წინაშე? არ შეუშვებენ სასუფეველში. ვერ შეუშვებენ სასუფეველში და
იმიტომაც არ კლავენ. გადაეცით ეს პატრიარქს, რომ თუ უნდა გავიდეს ამ ქვეყნიდან და აღარ იტანჯოს, მოვიდეს ჩემთან და ჩააბაროს აღსარება. მთხოვოს პატიება და მე ვაპატიებ. ან წერილი გამომიგზავნოს, თუ სიარული არ შეუძლია. ეს იყო ჩემი სიტყვა, მეგობრებო, დღეს. ბატონ ჯორჯაძეზე მე აღარ გავაგრძელებ საუბრებს, იმიტომ რომ ბატონ ჯორჯაძეს თავისი ვიდეოები აქვს ჩაწერილი და ნებისმიერ შეგიძლიათ შეხედოთ, რა საუბრობს ბატონი ჯორჯაძე. მე არავისი კუდი არ ვარ, მე ვარ ჩემი სიტყვის წარმომადგენელი. ღმერთის სიტყვის წარმომადგენელი ვარ. ყველა ადამიანი არის თავის სიტყვის წარმომადგენელი, რომელსაც აძლევს ღმერთი მას. აქედან გამომდინარე, არც ნიკოლოზის სიტყვის წარმომადგენელი ვარ, ნიკოლოზ მაქარაშვილის, არც ჯორჯაძის, არც პატრიარქის, არც პეტრესი, არც პავლესი, მე ვარ მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს სიტყვის წარმომადგენელი. ეხლა ხომ გასაგებად თქვი, არც სექტა ვარ და არც მინდა რომ ვინმე ჩემი წევრი გახდეს, ღმერთმა დამიფაროს. თუ გახდებით ქრისტიანები, ჩვენ მიქნებით ერთად ქრისტეში და საერთოდ არ მჭირდება რომ თქვენ გახდეთ თამარიანელები. არ მჭირდება მე ეგ. არც ვითხო და არც მაგისი სურვილი მაქვს. როგორც ეს საპატრიარქოში გონიათ, რომ მე ეხლა მოვითხოვ პატრიარქისგან პატიებას, იმიტომ რომ მე მაღიარონ პატრიარქად. აი, შიზოფრენიის უმაღლესი დონე სად არის? არაფერი ეს მსგავსი არ მithkავს და მათგან მომივიდა ეს წარმოდგენა ჩემზე, რომ აი ესეთი წარმოდგენა აქვს ჩემზე. შიზოფრენიის უმაღლესი დონე არის თურმე საპატრიარქოში და მე მიწოდებენ ეგენი ფსიქიკურად დაავადებულს. ხომ ხვდებით რა ხდება? ხომ ხვდებით ახლა უკვე აქ სად გვაქვს საკითხი? შიზოფრენიის უმაღლესი დონის გამოვლენა არის ის, რომ ადამიანთან გასაუბრებული არ ხარ, არ იცი ადამიანი რას მოითხოვს შენგან და უკვე ჩამოაყალიბე მასზე აზრი და უკვე ვიღაცის ნათქვამზე ააგე რაღაცა კოშკები. რაც გააკეთა ნოე გუგუციძემ, მღვდელმა ნოე გუგუციძემ, მაგალითად. რაც გააკეთა მაგალითად კიდევ ვინ? კიდე ერთმა, მაგრამ იმის სახელს არ დავასახელებდა. სამწუხარო ის არის, რომ ამ ადამიანს ისე გადმოუტრიალეს ტვინი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანმა გამიცნო და ხედავდა, რომ ყველაფერი რიგზია, გავლენა იმხელა იყო, რომ მას მაინც ჰქონდა ეს ჩაბეჭდილი ტვინში, რომ აი ამ გოგოს ყველაფერი რიგზე ვერ აქვს. იმიტომ რომ ფსიქოლოგმა ეს ასე დაუხასიათა. ხვდებით რა ზეა საქმე აქ? ხვდებით რამხელა ცოდვებში არიან ეს საპატრიარქო და მისი ფსიქოლოგები? ჯერ საპატრიარქოს რო ფსიქოლოგი დასჭირდება, მან რა სულიერებაში უნდა გაგვაძლიეროს ჩვენ, რომ საპატრიარქო ფსიქოლოგებს რო დაეყრდნობა? წარმოგიდგენიათ? ეს იგივეა, რომ ღმერთთან რომ მიხვიდე და ღმერთმა გადაგაგზავნოს სატანის მოციქულთან, რომ აი წადი შენ ეხლა ის გიშველის, მე ვერ გიშველი. აი ეგეთი რაღაც წარმოგიდგენიათ? ეხლა რა ვიცი, საპატრიარქო ღმერთთან ახლოს არის უწმინდესი და უნეტარესი უზით და ვერ გაუგიათ სულიერებაში როგორ უნდა დაეხმარონ ადამიანებს და ფსიქოლოგები დასჭირდათ მაგისათვის. წარმოგიდგენიათ? ისეთი ფსიქოლოგები არიან, რომ პირდაპირ კანონზომიერებაში ჯდებიან, ესე იგი ყველა კანონზომიერებას არ ღვევენ. მე მგონი ახლა უნდა გემშვიდობოთ, მეგობრებო. ახლა იწყება მოკლედ შეკრებები, ეროვნული რაღაც, ეროვნული შეკრებები იწყება. ვეცდები რომ ყველას დავესწრო.
ამ ეროვნულ შეკრებებს დავესწრო და ვნახო იქ რა მიმდინარეობს. Რა პროცესებია, ვეცდები რომ ხალხი გავიცნო და გავაცნო თავი პირადად და პირისპირ. Და მიუხედავად იმისა, რომ ახლა აი ამ ბატონმა გაბრიელმა ვერ გაიგო ვერაფერი, მაინც დამპატიჟეს ჯორჯაძის დღეობა არის თუ სადღესასწაულო რაღაც კრება არის და დამპატიჟეს და ვეცდები რომ იქაც მივიდე და გავიცნო ეს ხალხი, მიუხედავად იმისა, რომ მე უკვე ვიყავი მათთან და გავიცნე მხოლოდ სამი წარმომადგენელი აქედან, ერთი არის თვითონ თავად ჯორჯაძე იყო, მეორე იყო მანანა საღრიანი და მესამე იყო პიროვნება, რომელიც შემოვიდა კარში და ბატონმა ჯორჯაძემ გამაცნო ეს როგორც ლაშა გიორგით. ხო, ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში ამ ლაშა გიორგის სახელი და გვარი მე არ ვიცი სინამდვილეში ვინ არის, მაგრამ თვითონ თავად ეცოდინება, რომ ის ბატონი ჯორჯაძის მიერ აღთქმული იყო როგორც ლაშა გიორგით და მე გავიცნობ ალბათ ლაშა გიორგისაც ამ დღეებში. ასე რომ ჩემო კარგებო, გისურვებთ ამ ლაიფით, გისურვებთ ახლა მე ბედნიერ დღეს. მე მგონი დღეს კიდევ შემოვალ სხვა ლაიფში, იმიტომ რომ სხვა თემა მინდა რომ გავხსნა კიდევ, ერთი ძალიან საინტერესო თემა და ასე რომ დაგემშვიდობებით ცოტა ხნით.